სამაში შედობის ავტომობილო თქვენ დღეს იყავით საპატიმროში რა ვითარება საწინააღმდეგობრივი ინფორმაცია ვრცელდება იმასთან დაკავშირებით თუ რა ხდება საპატიმროებში დღეს საპატიმრო გდანის მერვე საპროველეში დაწესებულებაში როგორც მოგეხსენებათ გავრცელდა პარასკევს ინფორმაცია რომ თითქოს რაღაც არეულობა იყო რაღაც ბუნტის ნიშნები შემდეგ სპეცრაზმელები შევიდნენ დღეს მე რამდენიმე პატიმარში ვხვდი მათ შორის ბუნებრივია სხვა ადვოკატებსაც რომლებიც თავის მხრივ თავიანთ დაჩქვეშ ყოფებს შეხვდნენ პრაქტიკულად არავის არ დაუდასტურებია ეს ინფორმაცია როგორც ჩანს ეს ინფორმაცია იყო გაზვიადებული სულაც გამოგონილი, თუმცა არ არის გამორიცხული რაღაც ლოკალურ შემთხვევებში ქონოდა ადგილი, ვინაიდან ეს სისტემატურად ინფორმაცია არ არის, ინფორმაცია ნამდვილად არ დადასტურდა, უბრალოდ ის ეჭვიც რომ აი არ არის გამორიცხული, როდესაც ვამბობ, მე გულისხმობ იმას, რომ იყო რამდენიმე შემთხვევა, როდესაც პატიმრები არ ამოუყვანეს ადვოკატებს და უთხრეს რომ აი რაღაც კომისია სამედიცინო მოსული და ძალიან დააგვიანდებათ 1 საათი, 2 საათი და ნუ ანუ არც უნდა დაელოდოთ და ეს რაღაც ამის დადასტურება და გადაჭრით კმარ შეიძლება რატომ მაგრამ ყოველ შემთხვევაში ეჭვს იწვევს ეს რომ იმავე კორპუსიდან სხვები ამოყავდათ ის პატიმრები არ ამოყავდათ და შეიძლება ამიტომ კონკრეტულად ვთქვათ რომ ეს ლოკალური შემთხვევები შესაძლოა იყოს რაღაც დაზიანებები ქონდა თუმცა ეს სისტემატურად ხდება განსაკუთრებით ეგრეთ წოდებულ каранტინში ვინც არიან ახალი შესულები ვინც არიან და მეორე მომენტი მეორე მიზეზი რისაც მე იყვიყავი თქვენს მიერ ნახსენები გარდაცვლილი პატიმარი ბაზაზიანი რომლის ოჯახის წევრები იყვნენ თხოვეს დახმარება რომ ამეღო სამედიცინო ცნობა, სამედიცინო ისტორია თუ რა იყო, თუმცა ჩვენ გვითხრეს რომ ეს ადამიანი არ გარდაცვლილა სამედიცინო დაწესებულებაში და აქედან გამომდინარე ჩვენ არ აგვაქვს მისი სამედიცინო ისტორია, როდესაც თუმცა გავრცელდა ინფორმაცია რომ მას ჩაუტარდა ექსპერტიზა, მასში სად ჩატარდა? დიახ, როგორც ჩანს ეს ექსპერტიზა იქ ჩატარდა, იმიტომ რომ იქიდან გამოასვენეს, მაგრამ ჩვენთან უკვე გვამი მოიტანესო ეს პირდაპირ ოფიციალურად განაცხადა კანცელარიის უფროსმა და აი ამ ეს არის სწორედ საეჭო რომ მისი ოჯახის წევრები ამბობენ რომ ჯერეთი როდესაც გაგვატანეს გვამი ის ისეთი ცივი იყო რომ რამდენიმე საათის და თუნდაც ერთი დღის გარდაცვლის არ გავდა და მეორე რაც დრო გავიდა რა წლები გადის ეს იწოს ეჭს რომ შესაძლოა რამდენიმე დღის გარდაცვლილიც იყო და ყინულში ყავდა საყინულეში არ ვიცი ახლა ისევ ამბობ 5 ივლისი არ არის ზუსტით არის რა ეს ასე მე როდესაც ვკითხე კანცელარიის უფროს გასაგებია რომ 5 ივლის გაატანეთ გვამი პატრონებს მაგრამ როდის შემოიყვანეს და საიდან შემოიყვანეს მან თქვა რომ მოგმართეთ ოფიციალურად წერილით და 10 დღის ვადაში ამაზე გიპასუხებთ. აი ეს არის მათი ოფიციალური პასუხი. ბატონგელა, ამ პატიმრის გარდაცვალებამ კიდევ გავრცელდა ინფორმაცია, რომ მეორე პატიმარიც არის გარდაცვლილი, სამწუხაროდ მის სახელი დაგვარი არ ვიცი. იყო საუბარი რომ ისეთ ქსანში გარდაიცვალა, რაღაც გარკვეული ეჭვები წარმოქმნა იმასთან დაკავშირებით, რომ რაღაცა მაინც მოხდა. დავიწყოთ იქიდან რომ რამდენიმე კვირის წინ სახალხო დამცველს ქსნის მე-15 დაწესებულებიდან 700-მდე პატიმარმა მიმართა, სადაც ისინი თავიანთ გაუცხადლის პირობებზე საუბრობდნენ და როდესაც სახალხო დამცველის წარმომადგენლები შევიდნენ, მათ დაადასტურეს არავის არ უარყოა რომ ეს გაუცხადლის პირობები არის. გაუცხადლის პირობებში ამ შემთხვევაში რა იყო? აი გაუცხადლის პირობებია მაგალითად არა ადამიანური ღირსების შემლახველი მოპყრობა. ახლა ეს ჩვენ კი არა საერთოდ საერთაშორისო სტანდარტი ამის კლასიფიკაციას ახდენს, წამება და არა ადამიანური ღირსების შემლახველი მოპყრობა. ეს არის ევროპული კონვენციის მესამე მუხლით გათვალისწინებული და აქედან გამომდინარე ეს მე ვერ ვიტყვი რომ წამებას ყოველდღე აქვს ადგილი იქ პერიოდულად ამასაც აქვს, მაგრამ არა ადამიანური და ღირსების შემლახველი მოპყრობას არა მხოლოდ ქსანში, არამედ პრაქტიკულად ყველა დაწესებულებაში ყოველდღე აქვს ადგილი და რაც შეეხება იმას რომ ჩვენ შეიძლება აქ გვიკვირდეს მოსახლეობას რომ როგორ გუშინ მოკვდა პატიმარი დღეს მოკვდა ეს არ არის გასაკვირი, იმიტომ რომ ოფიციალური მონაცემებითაც კი რომელსაც მე არ ვენდობი პირადად ოფიციალური მონაცემებით 2010 წელს გარდაიცვალა საქართველოს საპატიმროში 142 პატიმარი და ეს სახალხო დამცველმა სხვათა შორის გამიკვირდა თვითონ თქვა რომ 97 აცხადებდა დეპარტამენტი და ჩვენ აღმოვაჩინეთ რომ 142 იყო და შარშანდელი რიცხვი დადეს 140. ახლა წელიწადში რამდენი დღეა 365 ხო გაყავით 142-ზე 140-ზე და მიიღეთ რომ ყოველ 2-3 დღე ნახევარში თითო პატიმარი კვდება, მაგრამ ვიმეორებ მე ამ ციფრებს არ ვენდობი იმ თუნდაც იმიტომ რომ თვითონ პატიმრები ამბობენ ვისაც აქვს საშუალება ვიზუალურად უყუროს იქ ერთი კორპუსიდან მეორე კორპუსამდე არის ამის საშუალება მერვე საპრობილე აქეთ არის და იმის გვერდზე არის სამკურნალო დაწესებულება ორივე გლდანშია 30 მეტრია ფაქტიურად მათ შორის მანძილი და ისინი ამბობენ რომ დღეში რამდენიმე გვამი გამოაქვთ ხშირათო
ანუ ყოველდღეთი თო გვამი ან დღეში რამდენიმე ან მორ დღეში ერთხელ ისე რომ ისინი გარდასული პატიმრების რაოდენობას გაცილებით მეტს ამბობენ მაგრამ ჩვენ რომ წავიღოთ ეს ოფიციალური მონაცემები ამითაც კი ორ დღეში ორ დღე ნახევარში ერთხელ თითო პატიმარი რამდენიმე პატიმარი თუ გარდაიცვალა ხა როგორ შეიძლება ამის დამალვა საბოლოო ჯამში ისინი ხო ოჯახში უნდა მიასვენონ ხო ხა იმას ხო ვერ ვიტყვით რომ არის რაღაც ფარული სასაფლაოები სადაც არა მაგას ვერ ვიტყვით იმიტომ რომ პატრონი ახლა მეტნაკლებად ყველას ყავს თუ ადრე თუ გვიან მაინც მოიკითხავენ, ამიტომ ზოგჯერ ხდება რომ ან გვიან გამოაჩენენ თუ თქვათ ერთდროულად გარდაცვლილია, რომ არ გახმაურდეს ეს და ცუდის ეს არ მიიღოს რეზონანსი, ან მეორე მომენტი არის რომ პატრონებს აჩუმებენ უბრალოდ, პირდებიან, ან აშინაი ჩვენ მქონდა მაგალითი, როდესაც ხაშურის ციმიდან გამჭვირვალე პოლიციის შენობიდან, როდესაც გადმოაგდეს თუ გადმოვარდა ყოველ შემთხვევაში ძალიან საეჭოდ გარდაიცვალა პატიმარი, რა რეაქცია ჰქონდათ იქ შემდეგ ოჯახის წევრებს თვითონ ითხოვეს დახმარება და შემდეგ ორი ვარიანტი ან შეაშინეს ეს ოჯახის ამ ოჯახის წევრები ან ფული გადაუხადეს. Ну ამ ოჯახის წევრებთან დაკავშირებით ახლა მე პირადად მგონია რომ უფრო მეორე ვარიანტთან გვაქვს საქმე, მაგრამ ვისზე რა მოქმედებს უფრო რა? იქ ოჯახის სხვა წევრი ყავთ, შვილი ყავთ, დედა, мама რაღაც და აი ეს მუქარები მაგალითად ან მეორე მოსყიდვა ჭრის როგორც წესი. ეს დაკურებული ვარო ადამიანები რომლებიც საპატიმროდან გამოდიან, მისე ვიწრო წრეში ხა წავიკითხე სტატისტიკა პრაქტიკულად ყველა ხოს მეგობარი ახლობელი ვინც იჭდა ესე ვთქვა. ხო ესეთი ქვეყანა გვაქვს სამწუხაროდ. ისინი ყვებიან პირად საუბარში, რაღაც ინფორმაციას იძლევიან, თქო, ჩემთანაც მიუხედავად იმისა, რომ თქვენ ტელევიზიაში მუშაობთ, და საჯაროდ ამაზე რა თქმა უნდა თავს იკავები. მიუხედავად იმისა, რომ ნუ მათ მოიხადეს უკვე თავიანთი საჯარო და პრინციპში არაფერი არ ემუქრებათ, ხო, რომ რაღაც დაწერო განცხადება ან რაღაც. ესეც ყობა სისტემის ერთ-ერთი დამუშავების შედეგია. მე რეიცით რა შეიძლება საქმე, იმიც ისინი პრაქტიკას და გამოცდილებას ეღებენ რითი. ხო, მეც მყოლია და მყავს კიდეც პატიმრები, რომლებსაც დაუწერიათ ეს, რომ აი მეზიანი დაზიანებები მომაყენეს პოლიციაში, საპატიმროებში. მაგრამ შემდეგ გრძელდება გამოძიება უსასრულოდ. ამას ვადები აღარ აქვს ჩვენი კანონმდებლობით, შეიძლება წლობით გაგრძელდეს და როდესაც აქტუალობას დაკარგავს ესა თუ ის საკითხი, შემდეგ უკვე ჩამოწერონ ან დახურონ საქმე და დაუსაბუთებლობის გამო რომ არ დადასტურდა ეს და ან უბრალოდ თაროზე შემოდონ. ან არის მესამე ვარიანტი დაუწყონ ვაჭრობა, რომ თქვათ, მოდი ახლა დაანებე თავი ამ ჩივილებს და სტრასბურგებს და რაღაცა და რაღაც შეღავათებს მოგწევ. აი ეს, როდესაც წინ უდევთ ამის მაგალითი ადამიანებს, ისინი ფიქრობენ რომ ახლა რატო გავიავიტკიოთ აუტკივარი თავი, ხო? ჩვენ ახლა შეიძლება ახალ შარჟს გადავეყაროთ და რეალური შედეგი არაფერი არ იქნება, ვილაპარაკებთ და მერე რა. აი ეს არის. როდესაც თავრობა შეიცვალა, თუ ამას შეიძლება ვთქვია, რაც ქვია, გადახალისდა, მოდი ესე დავარქოთ. ძირითადი აქცენტი გაკეთდა სწორედ იმ რეფორმებზე, რომლებიც გატარდა სამართალდამცველ უწყებაში და საჯელახსრულების უწყებაში. და პრეზიდენტო პრაქტიკულად თვითონ აღიარა, რომ ხალხამდე ჯერჯერობით რაღაც სიკეთეს, რომელიც ქვეყანაში თურმე არსებობს, არ მიუღწევია, მაგრამ სამაგერო ჩვენ დავამარცხეთ დამნაშავეობა და არავის არ ეშინიათ მანქანის ქუჩაში დატოვება და რაღაც პრიმიტიულ რაღაცებზე მიგვითითო. რეალურად სურათი, რომელსაც თქვენ ხატავთ, კი, დამნაშავეული შემცირდა, მოდი შევთანხმდეთ ამაზე, რაც არის საკამათო, არის საკამათო, მაგრამ რის ხარჯზე შემცირდა? მე მოგახსენებთ ახლა ჩემი შთაბეჭდილება არის ის რომ ციხეების მართვა და საერთოდ ქვეყნის მართვა მე ასე ვიტყოდე. როდესაც ლაპარაკობენ იმაზე რომ ქურდული სამყარო მოვსპეთ, მე ყოველთვის ამას ვამბობ, რასაც უყურებ რომ ქურდული სამყარო კი არ მოისპო, ქურდული სამყარო ჩანაცვლდა. მან მიიღო ლეგიტიმაცია. რა თქმა უნდა, მოთამაშები მთავარი კანონიერი ქურდები გვერდზე გაიწივნენ და მათი ადგილი დაიკავეს იმ პიროვნებებმა, რომლებიც დღეს ხელისუფლებაში არიან და მათ მეთოდებს იყენებენ რეალურად და რაც მთავარია, თუ ქურდულ სამყაროში კიდე რაღაცა ზღვარი არსებობდა, ჩარჩოები რო თქვათ ერთი ეგრეთ წოდებული კანონიერი ქურდი თუ რაღაცა უსამართლო გადაწყვეტილებას მიიღებს და პიროვნება შეძლო მეორესთან ეჩივლა და იმ მეორეს ნუ გავაიდეალებთ იმ სისტემასაც ისიც არისო გადასა. არა, რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა, ეს იდეალური სულ არ არის, მაგრამ გარკვეული თავისი აი ამ განუკითხაობას რაღაცა ზღვარი ქონდა. დღეს ადამიანი იგივე მეთოდებით იჩაგრება, ვთქვათ, ადმინისტრაციის მხრიდან, ოღონდ არა ამ შემთხვევაში ქურდების მხრიდან, მაგრამ ის ვერსად ვერ იჩივლებს, თუ იჩივლებს, იმისი უფროსი არის მისი დამნიშნავი და მისი დამცველი ამ ადმინისტრაციის. აი ამიტომ ჩვენ ჩაკეტილი წრე გვაქვს, ხო, პოლიცია აპატიმრებს ადამიანს, გადადის ის მე საჯელახსრულების სისტემაში, თუ იქ რაღაცა მოხდა და მან საჩივარი შეიტანა, ეს საჩივარი მიდის პოლიციაში. რა თქმა უნდა, და ესე ტრიალებს ეს ამ აი როდესაც ლაპარაკია იმაზე, რომ ჩვენთან პოლიციაში აღარ ჩემენ სართულებიდან აღარ ყიან, ეს მართლაც ესეა და რატომ მოხდა ეს? აი ეს
როდესაც უხსნები ამას საჯარასულების დეპარტამენტმა იყო თავის თავზე. ხო, იმიტომ რომ თუ ადრე 48 საათში ისინი ასწრებდნენ, სანამ საჯარასულების დეპარტამენტში გადაიყვანდნენ, რომელიც სხვა უწყება იყო და იქ ვერ შედიოდა პროკურორი იქნებოდა თუ პოლიციელი ადვოკატის თანდასწრების გარეშე, ხო? ამიტომ იმ 48 საათში უნდა მოესწრო სასურველი ჩვენების მიღება. ეხლა ფაქტიურად ეს ერთი და ჩვენ ერთი გუნდი ვართ, რომ ამბობენ, ხო, ეს მართლა ერთი გუნდია, მოსამართლე, პროკურორი, პოლიციელი, საჯარასულების სისტემა თავისუფლად შედის. ამ პოლიციელი, ამ პროკურორი, ყოველგვარი ადვოკატის გარეშე და 48 საათში რატო იწვალონ და რატო იჩქარონ, როცა წინ აქვს 2 თვე, 3 თვე და მეტი წლები, როცა უნდათ მაშინ დაამუშავებენ იქ და აქედან გამომდინარე იტვირთა ეს როლი დამუშავება პატიმრების იმ სისტემამ, რომელშიც უკვე ფაქტიურად პოლიცია ბატონობს. და ეს არადასწორეთ იმითო გამოიყო თავის დროზე ეს სისტემა პოლიციას, რომ იქ ესე არ მომხდარიყო კომუნისტების შემდეგ, სადაც 90-იან წლების ბოლოს მოხდა ეს გამიჩნდა, მაგრამ დღეს რეალურ ფორმალურად რა თქმა უნდა არის გამიჩნდა, მაგრამ რეალურად ეს გამიჩნდა არ არსებობს. ანუ მითია მართლაც წარმატებაზე საუბარი ამ სისტემაში, რომ ეს ჩემი შეფასებაა. არა, წარმატება ჩვენ რა შეიძლება და ახალი ციხები რა თქმა უნდა კარგია და დანგრეულს და ამორტიზებულს ჯობია. უსუფთავობას და ანტისანიტარიას ჯობია წესრიგი და სისუფთავე, რა თქმა უნდა. იქ რომ ქურდების გარჩევა და ერთმანეთის შორის ჩხუბი და დანები და მობილური ტელეფონები და ნარკოტიკები არ შედის, ეს რა თქმა უნდა კარგია. მაგრამ რაზეა დამყარებული ეს ვიმეორებ, რომ ეს ყველაფერი დამყარებულია განუკითხაობაზე და არა კანონზე. მაგალითად, ყველაფრის უფლება აქვს ადმინისტრაციას, არაფრის უფლება პატიმარს. არა და კანონში გაწერილია, ეს ადამიანი რო არის დასჯილი, ის დასჯილია და მას თავისი უფლებები აქვს, ხო? მაგრამ ის რო ყოველდღე აფურთხო, აგინო, შეიძლება არაწავ, მაგრამ ღირსების შემლახველად მოეკრა, პანჩური ურტყა, თავში ხელი წამოარტყა და არაფრის გამო, აი თუნდაც საშუალო ხმაზე ლაპარაკის გამო დასაჯო, ეს ხოცორ დღეს გამოაქვეყნა სახალხო დამცველმა და ადასტურებს ახალ და ეს ის რო წლობით არათვეობით არამედ წლობით ამყოფო ჩაკეტილ სისტემაში მერვე საპყრობილეში და არ გადაიყვანო ეგრეთ წოდებულ ზონებში, პრესა არ მიაწოდო ინფორმაცია, ტელეფონზე დარეკვები აუკრძალო, ეს ყველაფერი მათ კანონით ეკუთვნის და როდესაც ვლაპარაკობ რომ ნულოვანი ტოლერანტობაო კანონდარღვევების მიმართო, ისინი ვინც ამას კრძალავენ, ხო? ისინი კანონდამრღვევები არიან, მაშინ ნორმაგი სტანდარტი არ უნდა იყოს. კი ბატონო, ამან დააშავა დასაჯე, ჯერ უდანაშაულოს ბევრი ისე ხელოვნურად რო აქ დამძიმებული დანაშაული, მაგრამ თქვათ მართლაც დამნაშავეა თავისი ის რაც ეკუთვნის კანონით ეს უნდა კონდეს, მაგრამ მეორე მხრივ რა უფლებაც აქვს, რაც მე ჩამოთვალე პრესა, კომუნიკაცია და ასე შემდეგ, თუ ამას შენ უკრძალავ, ესე იგი შენ არ ღოვ კანონს და მაშინ შენს მიმართაც ნულოვანი ტოლერანტობა უნდა იყოს. აღარ ვაფერს ვამბობ იმ წამებაზე და არა ადამიანურ მოპყრობაზე. ძალიან დიდი მადლობა უფლებათა დამცველი გიორგი კლეიშვილი იყო ჩვენი სტუდიაში.